არის გალერეა კორიდორი, მასპინძლობს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტის გრაფიკის ხელოვნების და პროგრამის გამოყენებით ხელოვნება საჯარო სივრცეებისთვის სტუდენტების ნამუშევრების გამოფენას. ჩვენთვის ნამდვილად ძალიან სასიხარულო, რომ ამგვარი თანამშრომლობა შედგა და ჩვენ სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ თავიანთი სადიპლომო ნამუშევრები წარადგინოთ საჯარო სივრცეში. ჩემი სადიპლომო ნამუშევარი იყო გილგამეშის ეპოსიდან ინსპირირებული, სათაურით იყო გარდაქმნა და სწორედ ილიაუნი ჩემთვის იყო გარდაქმნის შემცველი პერიოდი და ძალიან დიდი და პოზიტიური ცვლილება შემოიტანა ჩემს ცხოვრებაში. და ეს გამოფენაც არის შანსი, რომ წარვადგინო ჩემი ეს 4 წლის შრომა, რაც ვისწავლე და რაც ჩემმა პედაგოგებმა მასწავლეს. ჩემი პირადი სადიპლომო ნამუშევარი ეხება აფხაზეთს და ამ თემასთან დაკავშირებულ მძაფრ შეგრძნებებს. იმდენად დიდი ენთუზიაზმი იყო, რომ ყველაფერი გვეჩვენებინა, რაც მათ გაკეთებული ქონდათ, რომ დაკიდების პროცესში გადავწყვიტეთ, რომ ცოტა გამოტოვებით, მაგრამ ყველასთვის აგვესხდინა ეს სურვილი და აბსოლუტურად ყველა ნამუშევარი, რომელიც მოგვიტანეს, წარმოვადგინეთ. შეძლების და გვარად ერთნაირად, არც ერთზე არ არის კონკრეტულზე აქცენტი გაკეთებული. და წარმოვადგინეთ ისე, რომ ყველასთვის ადვილად მისაღები და აღსაქმელი ყოფილიყო. მე ვფიქრობ, რომ თვითონ სტუდენტებმა და კურსდამთავრებულებმა თავისი მაქსიმუმი წარმოაჩინეს ამ თავის სადიპლომო ნამუშევრებში და ვფიქრობ, რომ ისინი ძალიან კმაყოფილები არიან აი ამ მიღებული ცოდნით. პირველი საჯარო გამოფენა სრულიად ახალგაზრდა შემოქმედი ადამიანისათვის არის შესანიშნავი სტარტი მისი შემდგომი შემოქმედებითი მუშაობისთვის და სახელოვნებო სივრცეში ინტეგრირებისთვის.